შეიძლება ეხა მაგაზი აპელირება რა მნიშვნელობა აქვს ბრაზილიაში რა ცუდი იქნება საქართველოს იმისაში გედი რა სხვა ქვეყანაში არა მოდა სხვა მნიშვნელობა აქვს შეიძლება სადარი შეჯიბრი ამას შეიძლება დისლოკაციას აზრი არა აქვს ხო და მაინც და მაინც პოლიტიკა არა რაღაცა ისეთი საჭერები და არ არის ეგრე ხო პოლიტიკა შეიძლება სამშობლოს სიყვარულია და ხა სად მოიგებ არა არის ხო Особые слова благодарности Казани и Татарстану за организацию этого спортивного праздника. Adi ar dakos darcheba meri sadme ik. შენსკენ და ცერები ძიო გაიჩა ბატა აღარ უნდა დათო მარცხინა და შენსკენ მეტი არაფერი ცერები ამუშავე ისევ ექცავლება აი ეს აი ექცავლება ამუშავა იმუშავა აი ეგარ იმუშავა აღარ უნდა ორჩა აი ეგარ აი ეს შიდო შიდო ხა ჩვენ ისევ ხელი მარცხინაზე მოდა შიდო შიდო მარცხენა, მარცხენა ხელი. ავასატაკეა ეს რა? მიგრძალდა. აი ხა იქნება გდება. Ты где-то, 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 ты где-то
Fuck you!
და მესამე კიდე მაგაზი გასაფრთხილებელი არ ვიყავი და არც ძინა უნდა მოვიდე. Официальный отзыв с утра к себе. Игиве со стороны. Да, себе делать. Официально, ну неофициально. Неофициально в половину. А блокад времени, пожалуйста, там известить. А я там на обманно показывают. Мне надо накопировать для вас протокол. Да, да, самый может быть, самый удачный. Oh!
ხუთას ნაირი დობა შეგიძლია შეესწავლა. წამოვას. ამას აგლეჯინებ და უკვე მარცხენა ზაფხულს. ამით, ამით ხუბობ. ამით ხუბობ. მოკვდა, შენ თავი კუდება. მარცხენა ხელი ახსენე. ამაში დაგიხეს. ამას მარცხენა ხელი არის. ჩინო უნდა შეკრა მაქინა, გაიქნე, არ გააჩერე. საიზღარი ოლიმპიადასაც მოიგებს და ისიც ყვის არ მიმდა ესია ისია იმიდან არაფერი გამომდა თავჩაგუნული შრომობდი და აგერძმაო შედეგიც მერტმაძმაო გამოიხილა
Memur güne memur zağara da. Bu eğitim omuza da bu. Spreda yekle. Ya moçavol da mo ikle ho xeda xelshi ro. Bir celshi ver mucho bir nis tukat. Bir xeda xelshi ro mucho. Da tut muzroga da oza xo sa. Hey!
იგივე. ისე. გაიხარი, გაიხარი. რა დავაყოლოთ. მადლობა დიდი, მადლობა. გაიხარი. აჰ, საკურა. რატა და ღუზე. კი, კი, კი. მოკლეს. შეიძლება ჩაიარა შეჯიბრმა. საქართველოს კაზაში მოიპოვა მერვე ოქროს მედალი 7 პირაჩი და გახარებული გულით ქართულ გულშემატკივრად დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის. კარგი. ესეულებს რა თქმა უნდა და აი ამ განწყობით მიემგზავრებით ავტობუსით ახლა სასტუმროში, ხვალე საქართველოში და მემზადებით უკვე რიო დე ჟანეიროსთვის. მე მინდა მადლობა უთხრა როგორც ოლიგურის ექიმა ვარლამ ლიპარტელიანს, როგორც გუნდის კაპიტანს, გუნდის მობილიზებისათვის. შემდეგი გაჩერება რიო დე ჟანეირო. მადლობა. იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც ბიჭები გზნობდნენ გასვლისას და თუნდაც იმით, რომ თუ რა ხდება კულისებში, ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი გულშემატკივრისთვის და დიდი მადლობა, რომ ესე უკვე რამდენიმე შეჯიბრია და ინტერესები არის და ეს ალბათ დიდი мотиваცია იქნება საომალოდ ოლიმპიური გუნდისთვის. Вот сейчас я могу свободно сказать, как Иван Грозный, что я тоже Казан брал. И потом Рио возьмем. Вазаг. Ау. Через Казбеги цавидес утхари. Вазаг Казан брал. Ларсис дугас ехили, давай утхари да Рокис гвираби. Эга Вазаг эти кай исекнеба амаз рука да гамуварду же майс манкарит бидиха. Диди рука екнеба. ამ კაც შოთა შენ არ დაიშკოთ ხო აი მანქანით არ ჯობია შენ საჭესთან ვაზაკ და